კოალიცია ქართულ ოცნებაში დღეს მაჟორიტარობის კიდევ 16 კანდიდატი წარადგინეს 6 რეგიონებში, 10 კი თბილისში. მთაწმინდის რაიონში მანდატის მოსაპოვებლად მსახიობი ზაზა პაპუაშვილი იბრძოლებს, ვაკეში იურისტი შალვა შავგულიძე. საბურთალოზე დავით, უსუფაშვილი, კრწანისში ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელი. ისანში რეჟისორი ნუკრი ქანთარია, სამგორში ზურა ბაბაშიძე, ჩუღურეთში თავისუფალი დემოკრატების წევრი ვიქტორ დოლიძე. თითუბეში კონსტიტუციონალისტი ვახტან ხმალაძე, ნაძალადებში თეა წოლუკიანი. დოლდაში კი სახალხო კრების წევრი მსახიობი სოსო ჯაჭვლიანი. ხება რეგიონებს ამბროლაურში წარდგენილია დავით დარახველიძე, წალენჯიხაში დიორგი ნაჭყებია, მარტოლში მურთას ხურძელავა, ხონში ნიტა სანოძე, ჭიათურაში მალხას წერეთელი, ხოლო სადარაჯოში მანდატის მოსაპოვებლად თინა ხიდაშელი იბრძოლებს. საგარეჯოში ხავს თინა ხიდაშელი. ცოტა გაგაოცათ, რატო გაგაოცათ? ხიდაშელმა ძალიან კარგად იცით საგარეჯო, საერთოდ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს პოლიტიკური. ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე გამოცდილი გუნდის წევრია. ჩემ მეგობრებთან ერთად არასოდეს ბუჩქებში არ ყოფილვარ და ფეხფე გადადებული მოვლენებისთვის არ გუყურებია. და ნებისმიერ წესიერი ადამიანისთვის ეს ცხოვრება ყოველთვის შეუძლებელია. ჩემს ფუნქციას ხედავ იმაში, რომ თუ მივიღებ ნდობის მანდატს და გახდები საქართველოს პარლამენტის წევრი, აბსოლუტურად უნდა შეიცვალოს მოქმედი კანონმდებლობა. ბრძოლა იქნება რთული, რა თქმა უნდა, ჩვენ მზადყვართ ამისთვის, კოალიციას და მეც პირადად, და რა თქმა უნდა გვაქვს ამ შემთხვევაში საბურთალოს მაცხოვრებლების ხარდაჭერის იმედი და დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება არჩევნებზე.